ჯელოსონინის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ დავაყენოთ ტოპ ავტორების სკრიპტი. ანუ აი ასე რომ გამოჩნდეს, როგორც ჩვენ საიტზე. აი შევიდეთ საიტის სამართავ პანელში, შემდეგ აქ ინფორმერში, შემდეგ გავაკეთოთ ინფორმერი, აქ დავაწეროთ ტოპ უზერები, იუზერები, top user, შემდეგ აქაც იუზერი ავირჩიოთ და შემდეგ აი ეს. აქ ჩავწეროთ რამდენი მომხმარებელიც გინდათ რომ გამოჩნდეს, მაგალითად 5. ვაძრავოთ. 5 და შემდეგ გავაკეთოთ. აი ახლა აქ შევდივართ მერე აქ ინფორმერში template-ში და აქ სანდრო რო დატოვე სკრიპტს, აი ამ სკრიპტს ვშვავთ. აი აქ. ამის მაგალითად. ეხლა დავასეივებთ. შემდეგ შევდივართ საიტის დიზაინში, site page-ში და აქ visual HTML editor-ში და აქ სადაც გინდათ რომ გამოჩნდეს. მაგალითად აი აქ მე წაგან გავაკეთე საცდელად და აქ ჩავწეროთ my informer ნომერ პირველი. აი ასე. ეხლა დავასეივოთ. ეს ზუსტად ჩვენთან რო არის ისეთი სკრიპტი არაა, ცოტა განსხვავებულია, აი როგორც სურათშია ზუსტად ისეთია. ეხლა შევამოწმოთ, აი როგორც ხედავთ, გამოვიდა ჩვეულებრივად. ახლა მე სიახლეები არ მაქვს ამ საიტზე დამატებული, ამიტომ აქ სიახლეები ნული და ასეთებია. ამით ეს ვიდეო კურსი დამთავრებულია, თუ რამე ვერ გაიგეთ, შემობრძანდით საიტზე და დატოვეთ კომენტარებში.